წინა ვიდეოში გავარჩიეთ 45-45-90 გრადუსიანი სამკუთხედები, ანუ გრადუსების, გრადუსული ზომების ან კუთხეების როც არის 45-45-90. და მოდი გაგახსენებთ რაც აღმოაჩინეთ. აღმოაჩინეთ რომ ერთი კათეტი ტოლი არის მეორე კათეტის და ტოლი არის ფესვი ორი შეფარდებული ორთან გამრავლებული ჰიპოტენუზაზე. აი ამის. და მაგალითად რომ განვიხილოთ, თქვათ მოცემული თუ მაქვს სამკუთხედი, სადაც მარტი კუთხე გვაქვს და დანარჩენი ორი კუთხე ერთმანეთის ტოლია, ანუ 45 გრადუსია ორივე. ეს არის 45 გრადუსი და ესეც არის 45 გრადუსი. როგორც წესი შიგნით წერენ ხოლმე, მაგრამ რა ვიცი, პატარა სამკუთხედია და თქვათ ასევე მოცემული მაქვს რომ ჰიპოტენუზა არის C და არის 10. რისი ტოლი არის თითოეული გვერდი, დანარჩენი ორი გვერდი. გავიხსენებ, თქვათ ეს არის X და ეს არის X. გავიხსენებ რომ X უნდა უდრიდეს, ანუ გინდა A და გინდა B, უნდა უდრიდეს ფესვი 2 მეორეჯერ C-ს, ანუ 10. ესე იგი გამოდის რომ ეს იქნება 5ჯერ ფესვი 2. ანუ გამოვიდა რომ SX-იც არის 5 ფესვი 2 და SX-იც არის 5 ფესვი 2. ორივე არის 5 ფესვი 2-ის ტოლი. და მოდი შევამოწმოთ რომ მართალს ესეა. ანუ შევამოწმოთ პითაგორას თეორემით, ესე იგი 5 ფესვი 2 კვადრატში პლუს კიდევ 5 ფესვი 2 კვადრატში ტოლი უნდა იყოს წესით და რიგით 10-ის კვადრატის, ანუ 100-ის. და ახლა მოდი ნახოთ ეგრეა თუ არა. ამის კვადრატი რა იქნება? 25-ჯერ 2, ანუ 50. ამის კვადრატი იქნება ასევე 50 და ეს მართლაც უდრის ჯამში 100. ესე იგი, კი ბატონო, შენურად მუშაობს ყველაფერი. ახლა მოდი ავდგეთ და განვიხილოთ კიდევ ერთი ტიპის სამკუთხედები, რომელიც ასევე ძალიან პოპულარულია. 30, 60, 90 ტიპის სამკუთხედები. 30. მოდი ცოტა დიდად დავხაზავ რაც. მეტი სივრცე მაქვს და არ ვიყენებ. და მოდი უშნო რომ არ იყოს ეს შევაერთებ. აი ეს არის ჩვენი 30, 60 და 90. 30, 60, 90 გრადუსებიანი, გრადუსზომებიანი სამკუთხედი. ახლა საინტერესო რაღაცა გავაკეთოთ აქ. მოდი ავდგეთ და გადმოვატრიალოთ რაღაცნაირად ეს სამკუთხედი და მეორე მხრიდან მიუხაზოთ ზუსტად იგივე. ანუ რაღაცა ესეთი გავაკეთოთ და ახლობით ოღონდ იგივე ფერი მირჩევნია. რაღაცა ასეთი ვქნათ. და ახლობით წავა. აი ეს. ახლა პირველ რიგში ეს მართი სამკუთხედი რომ მქონდა, მართკუთხა სამკუთხედი. მოდი ამ ჰიპოტენუზას დავარქმევ ამჯერად h-ს. ნუ ცოტა მრავალფეროვნება შემოვიტანოთ, ხო? და ახლა რას დავუკვირდეთ? რადგან მარცხენა სამკუთხედი ზუსტად იგივეა რაც მარჯვენა, ესე იგი, ესეც უნდა იყოს 30 გრადუსი. 30 გრადუსი. ეს უნდა იყოს 60 გრადუსი, ხო? და ესეც იქნება h. ეხლა ეს თუ არის 60 გრადუსი და ეს თუ არის 60 გრადუსი, ხო? ეს h-ი რომ წარდამეწერა, ეს მეუბნება რომ ტოლფერდა სამკუთხედი უნდა მქონდეს და გამოდის რომ გვერდები რომლებიც არ არის აი ამ კუთხეებისთვის საერთო, ანუ აი ეს ორი გვერდი უნდა იყოს ერთმანეთის ტოლი. ესე იგი ეს გვერდი უნდა უდრიდეს ამ გვერდს. და ანალოგიურად ამ დროს თუ დავკვირდებით, აი ეს კუთხე არის 60 გრადუსი, იმიტომ რომ 30 + 30 გვაქვს, ხო? და 60 და 60 გვაქვს აქ, მაგ ლოგიკით ეს გვერდი და ეს გვერდიც ერთმანეთის ტოლი უნდა იყოს, ესე იგი ესეც უდრის ამას. ანუ სამივე გვერდი ერთმანეთის ტოლია და ტოლფერდა სამკუთხედი კი არა, ტოლგვერდა სამკუთხედიც კი გვაქვს. ანუ ტოლგვერდა თუ ტოლფერდაცა, მაგრამ მაინც. ესე იგი გამოგვივიდა ტოლგვერდა სამკუთხედი, რაც პრინციპში ლოგიკურია, იმიტომ რომ სამივე კუთხე ერთმანეთის ტოლია, რაღაც სიმეტრიული მშვენიერი რამე არის ეს. და ახლა აქედან ესეთ რამეს დავადგენ. თუ სამივე გვერდი არის ერთმანეთის ტოლი, მაშინ ესეც არის h-ი, აი ეს გრძელი გვერდი. და ეგ თუ არის h-ი, მაშინ ეს იქნება h ნახევარი. ეს იქნება h ნახევარი, ხო? და ხედავთ რომ 30 გრადუსის მოპირდაპირე 30 გრადუსიანი კუთხის მოპირდაპირე გვერდი არის h ნახევარი. და ყოველთვის ეგრე არის, როცა გვაქვს 30, 60, 90, აღმოჩნდება, რომ 30 გრადუსიანი კუთხის მოპირდაპირე გვერდი ყოველთვის არის ჰიპოტენუზის ნახევარი. და მოდი გამოთვალოთ, რისი ტოლი იქნება 60 გრადუსიანის მოპირდაპირე გვერდი. მოდი ჰიპოტენუზა კი არა, პითაგორას თეორემით გამოთვალოთ, გამოვიყენოთ აი ეს ჰიპოტენუზა და ჰიპოტენუზათი გამოთვლილი აი ეს კათეტი. ესე იგი, მე ვიცი რომ ჰიპოტენუზის კვადრატს, ჰიპოტენუზის კვადრატი უდრის უბრალოდ აი ამ გვერდის კვადრატს, ანუ h ნახევრის კვადრატს დამატებული აი ამ გვერდის კვადრატი, ამ უცნობი გვერდის კვადრატი. ესე იგი რაღაც x კვადრატი. ხა ეს რა გამოდის? ესე იგი ეს გამოდის h კვადრატი უდრის h კვადრატ მე 4-ს + x
კვადრატს. მაშინ ორი მხარეს h კვადრატ მე-4-ს გამოვაკლებ და აქეთ დამრჩება 3 h კვადრატი უდრის x კვადრატს და x-ი აქედან გამომდინარე უდრის აი აქედან ფესვს, რაც იქნება 100 ჯერ h ჯერ უფრო სწორად ფესვი 3/4-დან, რაც იქნება 100 ჯერ თქვი ისე h ჯერ ფესვი 3 გაყოფილი 2-ზე. ანუ აქედან ფესვი რომ ამოვიღო h კვადრატიდან ფესვი იქნება h-ი 4-დან 2 და 3-დან უბრალოდ ფესვი 3. ესე იგი, რა გამოვიდა რომ 30 60 90 სამკუთხედებშიც გვაქვს რაღაც საინტერესო. კერძოდ ის, რომ 30 გრადუსიანის მოპირდაპირე გვერდი ყოველთვის არის ჰიპოტენუზის ნახევარი და 60 გრადუსიანი კუთხის მოპირდაპირე გვერდი ყოველთვის არის ჰიპოტენუზა გამრავლებული ფესვის 3-ზე და გაყოფილი 2-ზე.